ჩვენ გვახსოვს არაერთი განცხადება თავის დროზე მაშინდელი ხელისუფლების, ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლების. ისინი ყველანაირად ცდილობდნენ რამენერა ჩეფუთათ საკუთარი წილი დანაშაული იმ მოვლენებში, რომელსაც ჰქონდა ადგილი 2008 წელს და ალბათ ეს განცხადებაც იყო ამის ერთ-ერთი გამოძახილი. მათ აქვთ თავისი წილი დანაშაული იმ პროცესებში, რომლებიც ჩვენ გვახსოვს 2008 წელს და შესაბამისად ასე უნდა შეფასდეს ბუნებრივია მათი წვლილი და როლი.